პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე. ხატი აკვატაძესთან და ლევან ჯავახიშვილთან ერთად. საღამომშვიდობისა დღის მთავარი თემებით ქრონიკა მოლენათეების ცენტრშია. საღამომშვიდობისა ვაჯამებთ საინფორმაციო დღეს. 9.5 მილიონი დოზა ფაიზერი რამდენიმე საათში საქართველოში იქნება. ყველა ფაიზერისთვის არის მობილიზებული 100 ბრიგადა. როდის და როგორ უნდა გაიაროთ რეგისტრაცია? ბავშვები გაიხსნება ხვალიდან. ნაციონალური მოძრაობა წაგებულ ომში შედის. ეს თაბოლოდ გაფორტება მისი გამარცხება. მელია და ხოშტარია ერთმანეთს მედიის და სტუმრების გარეშე წარადგენენ. თავარი არხი წულუკიანის წინააღმდეგ. ტელევიზიები გარდაიქმნებენ რეალურად. პარტიული ორგანიზაციების დანაყოფებად. როდის ცდება მედია პროფესიულ საქმიანობას და როგორ აფასებს მართველი გუნდი კულტურის მინისტრის ქცევას. პროვოკაცია და პოლიტიკური პერფორმანსები. სამწუხარო არის, რომ აი ამ დონემდე ხავს ნაციონალური მოძრაობა საკუთარი ქცევა საჭირო ხდება დეპუტატებმა აღკვეთონ აგრესია. დესტრუქცია საკანონმდებლო საქმიანობის ნაცვლად. საქართველოს ფაიზერსელის ქეთი ქაშაკაშვილი ემზადება პირდაპირ ეთერისთვის. მელიას და ხოშტარიას წარდგენის შესახებ ნინო აღლიანი ისაუბრებს. დავა მიკროფონზე სოფუბერიძე რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. საქართველოს მოქალაქეებისათვის ფაიზერი ისევ ხელმისაწვდომია. 9.5 მილიონი დოზა დღის ბოლოს თბილისში იქნება. ხვალკი რეგისტრაცია იწყება. პრემიერ-მინისტრმა მაისში განაცხადა, რომ ქვეყანა ზაფხულში ამ ვაქცინით უზრუნველყოფილი იქნებოდა. ირაკლი ღარიბაშვილი კომპანიის პრეზიდენტთან უშუალო დაწარმოებდა მოლაპარაკებას. ამ დროისათვის კი საქართველოში რამდენიმე ტიპის ვაქცინის საკმარისი დოზაა მობილიზებული. შესაბამისად, აცრისათვის მხოლოდ სურვილია საჭირო. ჯანდაცვის მინისტრი მოქალაქეებს მოუწოდებს მეორე დოზაზე 24 ივლისის 12 საათამდე დარეგისტრირდნენ. ეკატერინე ტიკარაძე აცხადებს, რომ სისტემა მობილიზებულია და მზად არის. ებედვითარების სირთულის გათვალისწინებით საკოორდინაციო საბჭოზე პრემიერმა დამატებითი განკარგულებაც გასცა. ინფიცირების დღიური მაჩვენებელი 2000 აჭარბებს. ვაქცინაცია ამ ფონზე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. ქეთი ქაშაკაშვილი გვიერთება. ინტენსიური ვაქცინაცია და რეკომენდაციების დაცვა, ეს არის ახლა მთავარი იმისთვის, რომ უკვე დამძიმებული ეპიდვითარება კიდევ უფრო არ დამძიმდეს. ქვეყანაში ვაქცინა უკვე არის არჩევანის საშუალებაც. ფაიზერით 10 კი, რომელიც დღეს შემოვა ქვეყანაში, უკვე ორშაბათიდან იქნება შესაძლებელი. საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ შეფერხება არ იყოს საიტზე. სიახლე არის ის, რომ დასტური ჯავშანზე მოქალაქეს 24 საათის განმავლობაში მიუვა. 9.5 მილიონი დოზა ფაიზერი საქართველოში რამდენიმე საათში იქნება. ეს ამერიკის მთავრობის საჩუქარია. 9.5 მილიონი დოზა ვაქცინა დამატებით 250.000 აცრილ ადამიანს ნიშნავს. ჩამოდის დღეს 9.5 მილიონი დოზა ფაიზერის ვაქცინა, რომელიც არის ამერიკის მთავრობის დახმარება. ამას გარდა 1.5 მილიონი ჩინური ვაქცინა არის საქართველოში და კიდევ ერთ მინდა მოუწოდოთ ჩვენს მოქალაქეებს აქტიური ჩართულობისკენ ვაქცინაციის პროცესში. დღეს ჩამოსულ ფაიზერის დოზებზე რეგისტრაცია ხვალიდან უკვე შესაძლებელი იქნება. რეგისტრაციის ჯავშანზე დასტური მოქალაქეს 24 საათში მიუვა. ორშაბათიდან კი აცრები დაიწყება. ფაიზერით აცრა 16 წლიდან მოქალაქეებს შეუძლიათ. არსებული გამოცდილებიდან გამომდინარე რამდენიმე უწყება მიმუშავა იმისთვის, რომ საიტმა გამართულად იფუნქციონიროს. როგორც ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, ამ მხრივ პრობლემები არ შეიქმნება. გართულებული ეპიდვითარების ფონზე ეკატერინე ტიკარაძე მისაუბრა კლინიკებში საწოლების რაოდენობაზეც და თქვა, რომ აქტიურად მიმდინარეობს სასტუმროების მობილიზება იმისთვის, რომ იქ ნაკლებად მძიმე პაციენტები მოათავსონ. 250.000 ფაიზერის დოზა იქნება გამოტანილი სლოტად. ჩვენ გავხსნით 20 დღიან ჯავშნების შესაძლებლობას. ამ ეტაპისთვის მხოლოდ ფაიზერისთვის არის მობილიზებული 100 ბრიგადა. იმის მიხედვით, თუ როგორი იქნება მოთხოვნა და სად იქნება მეტი მოთხოვნა, ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ განტანურ უნარიანობა, როგორც სამუშაო საათების დამატებით, ასევე ბრიგადების დამატებით გავზარდოთ. საწოლები ემატება ყველგან. დღესდღეობით ჩვენ დეფიციტური გვაქვს მხოლოდ თბილისი. რეგიონების მასშტაბით 1258 საწოლი არის თავისუფალი. სამწუხაროდ ანუ პედიატრიულ საწოლებზე ვიცი, რომ არის პრობლემა და ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, რესპუბლიკური საავადმყოფოს გარდა სხვა კლინიკებიც ჩაერთვებიან ამ პროცესში. საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე პრემიერმა გასცა დავალება, რომ დიდმოლებში ამცრელი პუნქტები მოეწყოს. შეზღუდვების ალტერნატივად კი ვაქცინა და არსებული რეგულაციების დაცვა სახელდება. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელებმა კიდევ ერთხელ მოუწოდეს ვაქცინაციისკენ ყველას და განსაკუთრებით პედაგოგებს, იმისთვის, რომ სკოლაში ბავშვი ვირუსისგან მაქსიმალურად იყოს დაცული.
სრულდება ეს სიტუაცია, რა უნდა გავაკეთო? ერთი არის ინტენსიფიცირება აცრის, რაც შეიძლება და მეორე პატიოსნად დაცვა იმ რეგულაციების, რაც არის. არა ჯერჯერობით დიდ ქორწილებს, არა დიდ ჭირის უფრებს, არა დიდ წვეულებებს, სანამ ესეთი ცეცხლი გიზგიზებს მთელ სოფლიოში. მე ისიც მახსოვს, აქრო მეკითხებოდნენ, ვირუსი რა ღამე დადის და ეს ხო გამოჩნდა, თურმე ღამე დადიოდა ხო ვირუსი, იმიტომ რომ სანამ შეზღუდვები იყო, ვირუსი ესე არ იყო, ხო? აქედან გამომდინარე, ამ შეზღუდვებს ჰქონდა თავისი აზრი მაშინ, როცა ჩვენ არ შეგვეძლო შეგვეთავაზებინა საზოგადოებისათვის თქვათ ალტერნატიული გზები თავის დაცვის. ალტერნატიული გზა დღეს არის ის, რომ არის პირველ რიგში ვაქცინა და მეორე რიგში არსებული რეგულაციები. უცხოებათა შორის საკოორდინაციო საბჭო მოქალაქეებს კიდევ ერთხელ მოუწოდებს ვაქცინაციის პროცესის პარალელურად დაიცვან მოქმედი რეგულაციები, მათ შორის სოციალური დისტანცია და ატარონ პირბადე დახურულ სივრცეებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში და ასევე ღია სივრცეებში, ხალხმრავალი თავშეყრის ადგილებში. საქართველოს ვირუსის გავრცელების რუკაზე უკვე წითელ ზონაშია, ქვეყანას საკმარისი ვაქცინები აქვს, მაგრამ იმუნიზაცია მაინც დაბალი ტემპით მიმდინარეობს. ყველაზე მეტი ადამიანი ამ მონაცემებით თბილისშია აცრილი, დედაქალაქი ინფიცირებულთა რაოდენობითაც ლიდერია. ყველაზე პასიური აღმოჩნდა ამ დროისათვის რაჭა ლეჩხუმსვანეთის რეგიონი. საქართველოში კორონავირუსზე ერთი დოზით 391,791 ადამიანი აცრილი. აქედან სრულად ვაქცინირებულია 116,734 ადამიანი. დაავადებათა კონტროლის კვლევა გვაჩვენებს, რომ იმუნიზაციის პროცესში მოქალაქეთა აქტივობა დაბალია. ტემპების გაზრდის მიზნით შესაძლოა ორჯერადი დაცრილი მოქალაქეებისთვის წამახალისებელი ღონისძიებები გატარდეს. ეს იმ შემთხვევაში, თუ დამსაქმებლები რეკომენდაციებს გაითვალისწინებენ. ჩვენ არ გვინდა ძალდატანება, უბრალოდ გვაქვს მოსახლეობასთან კომუნიკაცია და ვცდილობ იმის ახსნას, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ვაქცინა. მნიშვნელოვანი არის და მინისტრთა კაბინეტის სრული ჩართულობა და აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ ქალბატონი ნათია თურნავას ინტენსიური ჩართულობა კერძო სექტორში შედეგის მომტანი არის და ასევე მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი კოლეგებიც ჩემთან ერთად მეტად უფრო ინტენსიურად ჩაერთვებიან ამ კამპანიაში. აუცილებელია, რომ აცრის შემდეგ ადამიანს მიეცეს ერთი ან ორი გამოსასვლელი დღე. ესიც მიღებული პრაქტიკა, სხვადასხვა ლატარიების გათამაშება და შესაბამისად წამახალისებელი ღონისძიებები. ვთხოვთ ჩვენ დამსაქმებლებს, რომ მეტი წახალისება მისცენ აცრებს. ვაქცინებზე ხელმისაწვდომობის მიუხედავად საზოგადოებაში ჯერ კიდევ ბევრი ადამიანი რჩება აუცრელი. სხვადასხვა მიზეზის გამო განსაკუთრებით რეგიონებში ვაქცინების ჯავშნები არც თუ ისე სახარბიელოდ გამოიყურება. თბილისის შემდეგ ყველაზე მაღალი აქტივობა აჭარის რეგიონშია, ბოლო ადგილზეა ჭა ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი. 1000 ვაქცინა ადმინისტრირდება ყოველდღიურად, მაგრამ ეს არ არის ის სამიზნე, რაც უნდა გქონდეს. სამედიცინო სისტემა სრულმზაობაშია. ჩვენ ველოდებით მოქალაქეების სურვილის და ჩართულობის ინტენსიურობის ზრდას. ასტრაზენეკათი ვაქცინირებული მოსახლეობის რაოდენობა არის 1152 ჩვენს კლინიკაში, ხოლო სინოფარმით 724. ფიქრობ, რომ მოსახლეობაში დავა ის ინფორმაცია, რომ აუცილებელია ზოგადად ვაქცინაციის პროცესი. იმუნიზაციის პროცესის გაფართოების მიზნით ჯანდაცვის სამინისტრო აქტიურად მუშაობს მიზნობრივ ჯგუფებთან, მათ შორის დიდ საწარმოებთან. ვაქცინაციის პროცესი გრძელდება პეინტენციურ დაწესებულებებსა და თავშესაფრებშიც. უწყება მოქალაქეებს სრულის შემთხვევაში აცრას ბინაზეც სთავაზობს. სასურველია, რომ მეტი აქტივობა იყოს. ჩვენ მუშაობთ მიზნობრივ ჯგუფებთან, ამ შემთხვევაში დიდ საწარმოებთან. მუშაობენ მობილური ჯგუფები პეინტენციურ სისტემებში, თავშესაფრებში და ასევე მიზნობრივად ამბულატორიებში, როდესაც არის საჭირო ორგანიზებული ჯგუფების აცრა. ეს, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო გაფართოვდება. მასობრივ ვაქცინაციაში სამხედრო მოსამსახურეები ოჯახის წევრებთან ერთად აქტიურად მონაწილეობენ. დღეს თავდაცვის მინისტრმა უწყებაში იმუნიზაციის კაბინეტები დაათვალიერა და ჯანდაცვის დეპარტამენტისგან პროცესის მიმდინარეობაზე ანგარიშიც მოისმინა. საკმაოდ ინტენსიურად ვიცრებით, ეს არის ყველა სამოქალაქო ვალი. ჩვენი მიზანია ზოგადად სახელმწიფოში, რა შეიძლება მეტი ადამიანი აიცრას, შესაბამისად ჩვენ არ ვზღუდავთ. თქვენ სტუმარის თუმობძანდებით დაგარეგისტრირებთ, ჩაგიტარებთ აცრას. რეგისტრაციის პორტალის გარდა მოქალაქეებს ჯავშნების გაკეთება ცხელი ხაზის მეშვეობითაც შეუძლიათ. გარდა ამისა, აცრის ჩატარების მსურველებს დარეგისტრირებაში ვაქცინაციის ოფიცრები ადგილზე დაეხმარებიან. დაახლოებით ერთ საათში ნაციონალების ეგრეთ წოდებული ფლეშმობი იწყება. მელია და ხოშტარია ერთმანეთს სტუმრებისა და მედიის გარეშე წარადგენენ. რა მიზნით დაეგეგმა მალული პრეზენტაცია იმ კანდიდატების, რომელსაც სააკაშვილის გუნდი დიდი იმედებს ამყარებს, არავინ განმარტა. ნაციონალების თავმჯდომარე თბილისის მერობის კანდიდატი იქნება, ელენე ხოშტარიას საკრებულოს თავმჯდომარეობა სურს.
წაგებულ ბრძოლაში შესვლა ნაციონალებს მარცხს არა მხოლოდ მართველი გუნდი უწინასწარმეტყველებს. საპარლამენტო ოპოზიციაც დარწმუნებულია, რომ ეს არჩევანი ქართული უცნობის პერსპექტივებს კიდევ უფრო გაამყარებს. მელია კი საუკეთესო ვარიანტში ბრინჯაოს ან ვერცხლის მედალს დასჯერდება. ნინო არგულიანი გვერდება. ადგილისა და ცელენე ხოშტარიამ და ნიკა მელიამ დღეს საკუთარი კანდიდატურები უნდა წარადგინონ. მკაცრად გასაიდუმლოებული იყო, თუმცა ჭოველიძის 10 ნომერში ქრონიკამ სამზადისი მაინც გადაიღო. აპარატურა, რომელიც პირდაპირ ეთერისთვის არის საჭირო, ადგილზე უკვე მიიტანეს და დაახლოებით 50 წუთში მელია და ხოშტარია კანდიდატებად ოფიციალურად წარდგებიან. დღის წესრიგი, როგორც ჩანს, ასეთია. ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც მათ მხარს უჭერენ, სხვადასხვა ოფისებში პარალელურ რეჟიმში გამართავენ პრესკონფერენციებს. ადგილზე კი მხოლოდ მელია და ხოშტარია იქნებიან. მაყურებელმა იცის, რომ ნიკა მელია ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ხშირად ამბობდა, რომ ის სავარაუდოდ მერობის კანდიდატი არ იქნებოდა, თუმცა როგორც ჩანს, მის გეგმებში ცვლილება ის კანდიდატად ოფიციალურად წარდგება. მანამდე კი ნაციონალური მოძრაობა მის გამარჯვებაში დარწმუნებულია, თუმცა ასეთი დარწმუნებულები არ არიან სხვა პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ნიკა მელიას უწინასწარმეტყველებს წარმოთქმელებენ, რომ ოქროს მედალს ის ამარჩევნებზე ვერ მიიღებს. ქართული ოცნება კი ამბობს, რომ გამარჯვების მედალიც და გამარჯვებაც თვითმართველობის არჩევნებზე კახაკალაძის იქნება. ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური პრეზენტაცია იმდენად მოკრძალებული იქნება, რომ მას არც სტუმრები და არც მედია არ დაესწრება. ღონისძიებას პარტია თავად გადაიღებს და საერთო სიგნალსაც თავად გაავრცელებს. ვიცით მხოლოდ ის, რომ დედაქალაქის მერობის კანდიდატად ნიკა მელიას ნიკა მელია წარადგენს. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარედ ელენე ხოშტარიას ელენე ხოშტარია. მიხეილ სააკაშვილის გუნდმა ვიცემერობა ზურაბ ჯაფარიძეს, რომელიც ჯერ ისევ ფიქრობს და რომელიც კოვიდ ვირუსის გამო ხოშტარია მელიას გვერდით დღეს არ იქნება. კალაძე ერთამაში აჯობებს ფეხბურთის თამაში. თუმცა ჩვენი კანდიდატი ვინც იქნება, ფეხბურთსაც კარგად თამაშობს. ხოლო რაც შეეხება პოლიტიკურ თამაში, კალაძე არის დამარცხებული, უნდა 4 წელი არ გავუკეთებია არაფერი. ნიკა მელიას გამარჯვებაში რომან გოცირიძესავით დარწმუნებულები არ არიან სხვა პარტიები. მეტიც, ისინი ფიქრობენ, რომ ოპოზიციური ამომრჩევლებისთვის ნაციონალური მოძრაობა მუხრუჭია და ეს მათთვის არაერთმა არჩევნებმა აჩვენა. მსუსხავი ეფექტი აქვს 5 ნომერს, აქვს მსუსხავი ეფექტი, იმიტომ რომ ბევრია ოპოზიციურად განწყობილი ადამიანი, მაგრამ არასდროს ხარს არ დაუჭერს ნაციონალურ მოძრაობას, ხო? ეს ხო ვიცით, ეხლა ორჯერ 2-4-ია. ფავორიტი არის კახაკალაძე. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ სუასე გაგრძელდება, თუ რასაკვირველია ოპოზიციამ სწორი სტრატეგია შეარჩია. ჯერჯერობით ამის ნიშნებს ვერ ხედავთ. ის არ არის სრულად ოპოზიციური კანდიდატი, ის არის ერთი ან შეიძლება იყოს რამდენიმე პარტიის კანდიდატი და აქედან გამომდინარე ნაციონალური მოძრაობა დაჯერდება ან ვერცხლის ან ბრინჯაოს. ბევრი დამარცხების შემდეგ ქართული ოცნება ნიკა მელიას ამჯერადაც წაგებას უწინასწარმეტყველებს. მართველი გუნდი ფიქრობს, რომ წინასწარ წაგებულ ბრძოლაში მელია საკუთარი ნებით არ შესულა და ასე მის პოლიტიკურად გაფუჭებას მიხეილ სააკაშვილი ცდილობს. მე იმაზე კარგ კომენტარს ვერ გავაკეთე, ვიდრე თავად ნიკა მელიამ გააკეთა თავის დროზე, ოდესაც მან თქვა, რომ ის წაგებულ თამაში ხელმეორედ აღარ შევა და საერთოდ არ სურს მერობა და მის კანდიდატურას არ დააყენებს ამ პოსტზე. თუმცა როგორც ჩანს, ეხა ის მახემწვანელებმა სხვა გადაწყვეტილება მიიღო. მელიამ მაინც აიძულეს, რომ ყოფილიყო კანდიდატი და დღეს მე მგონი საბოლოოდ გაფორდება მისი დამარცხება, საბოლოოდ ჯერ ხო ციხეში ჩასვეს. შემდეგ ათქმევნეს, რომ არ გამოვიდოდა, ვერ დაიჭერდით, დაიჭირეს. მერე გირაოზე უარი ათქმევნეს, მერე გირაოს დათანხმდა, გამოვიდა და ეხლაც გახსოვთქე, რომ ის ამბობდა, რომ არ უნდა და თქვათ ყოფილიყო მერობის კანდიდატი. მე მგონია, რომ მაინც ის გიჟი უკრაინიდან ეთყობა აიძულებს ამ ადამიანებს, რომ მაინც ჩართულიყო პოლიტიკაში, იმიტომ რომ აპრიორი იცის ეხა მელიამ, რომ წაგებულ ომში შევიდა, წაგებულ თამაში შევიდა. ნიკა მელია არის სრულიად გაკოტრებული პოლიტიკოსი. მისი ბოლო ამერიკაში ვიზიტის დროსაც დადასტურდა, რომ არც ერთი მაღალი დონის შეხვედრა მას არ ჰქონდა და დასავლეთი მას არასერიოზულად განიხილავს. შემდგომ იგი ესტუმრა ბატონ სააკაშვილს, რომელთან ერთადაც ასევე ვერ შეთანხმდა საერთო კანდიდატზე. იგი ვერანაირ კონკურენციას ქართული ოცნების კანდიდატს ვერ გაუწევს.
საკანონმდებლო ორგანოშიც და აღმასრულებელ ხელისუფლებაშიც ფიქრობენ, რომ ოპოზიციის შანსები თვითმართველობის არჩევნებზე ნულის ტოლია. პრემიერ-მინისტრმა დღეს თქვა, რომ კახა კალაძე უკონკურენტოა. ჩვენს კანდიდატს თბილისში, არც ერთ ქალაქში, არც ერთ მუნიციპალიტეტში არ ეყურება ალტერნატივა. ჩვენ ყველა ქალაქში, დედაქალაქში, ყველგან, მუნიციპალიტეტში, ყველგან გავიმარჯვებთ დამაჯერებლად. ნაციონალურ მოძრაობას, როგორც კოლექტიურ ნაცმოძრაობას, იმიტომ რომ სხვა პარტიები რეალურად ეხლა ჩვენ უყურებთ აღარ ჩანს, არავითარი დღის ეს რიგი არ გააჩნია, გარდა ერთისა, რომ ქვეყანაში იყოს მუდმივი ქაოსი და დესტაბილიზაცია, რასაც თქვენ ვერ ეღირსებით. მოახლოებული არჩევნების ფონზე ოფიციალურად წარდგენილი ამდრომდე მხოლოდ ერთი კანდიდატია. კახა კალაძე დედაქალაქისთვის მეორედ იბრძოლებს. პარლამენტისა და მთავრობის ქართული ოცნება ოპოზიცია საგამოძიებო კომისიის დასკვნის გასაცნობად იწვევს. 26 ივლისს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შესახებ მოკლეული ინფორმაცია შეჯამდება, განიხილება და დამტკიცდება. მართველი პარტია ოპონენტებს მოუწოდებს ამჯერად მაინც სცადონ თავიანთი სიმართლის დამტკიცება და ამავდროულად აფრთხილებს, რომ სხდომაში არ მონაწილეობა დისკუსიისგან, თავის არიდებისა და პასუხისმგებლობისგან გაქცევის მცდელობად შეფასდება. ჩვენ პოზიციაში მყარი ვართ, რა თქმა უნდა, ბევრი საკითხი, რომელზეც ჩვენ მქონდა საუბარი არჩევნების შემდეგ, დადასტურდა კიდევაც შემდეგ დისკუსიებში, ის რომ პარალელური დათვლის შედეგები იყო მცდარი და ის რომ ერთი თვე უმალავდნენ ამ ნამდვილ შედეგებს საზოგადოებას. მონაცემები ეგრეთ წოდებულ ბათილ ბიულეტენებზე, დაგვიანებულ გამოცხადებაზე, ეს ყველაფერი რომ იყო ტყუილი. ოპოზიცია, რომელიც ასე ომახიანად საუბრობდნენ ეგრეთ წოდებულ გაყალბებულ არჩევნებზე, ახლაც ამ ომახიანად ანობას ნახავთ, შენარჩუნებული აქვთ თუ არა და მოვიდნენ სხდომაზე, მიიღონ მონაწილეობა ამ დისკუსიაში. წარმოადგინონ, თუ კი რამე შემორჩათ კიდე ამ თვეების შემდეგ, რამე პრეტენზია ამ მტკიცებულებამ ფაქტი და ჩვენ მზად ვართ იქ საჯაროდ განვიხილოთ კომისიის დასკვნა. და პირველი პრემიერ-მინისტრის არასრულწლოვან შვილებს დასდევს და კითხობს უსვამს 16 და 11 წლის ბავშვებს. ინფორმაციას მთავრობის ადმინისტრაციის სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის უფროსი ავრცელებს. ნინო გიორგობიანი სოციალური ქსელით შესაბამის კადრებსაც აქვეყნებს. ის წერს, რომ ტევე-პირველის გადამღები ჯგუფი ირაკლი ღარიბაშვილის მშობლების სახლთან დილის 7 საათიდან იმყოფება და ფარულად იღებს ეზოს. სახლში კი ამ დროს იმყოფებიან პრემიერ-მინისტრის შვილები, 6 წლის გაბრიელი, 5 წლის ნინო და ასევე პრემიერ-მინისტრის არასრულწლოვანი დისშვილი. პრემიერ-მინისტრი აცხადებს, რომ ტელევიზიები პარტიული ორგანიზაციების დანაყოფებად გარდაიქმნა. ეს ირაკლი ღარიბაშვილმა კონკრეტული მედია საშუალებების წარმომადგენლებს მას შემდეგ უთხრა, რაც მათ ისევ გადადგომის შესახებ კითხეს. სააკაშვილის მიერ დაფინანსებული და კეზერაშვილის მთავარი მოძალადეების და მთავარი კორუმპირებულების დაფინანსებული არქები ხართ. თქვენ ხართ ჩვეულებრივი მოძალადეები. თქვენ ხართ პირდაპირ პარტიული აქტივისტი, ნაცმოძრაობის წევრი ხართ თქვენ, რომელიც ფინანსდებით ყველაზე დიდი მძარცველი კეზერაშვილის მიერ. თქვენ ხართ ადგილს ატოჭებთ. თქვენ იყოთ პარტიაში, თქვენ იყოთ წინახაზზე. პარლამენტში მინდა რომ გიხილოთ თქვენ. თქვენ ხართ მძარცველი ტელევიზია, მოძალადე, მძარცველი პოლიტიკოსი მიერ დაფინანსებული. მთელი ის, ასე ვთქვათ, სიხალბე, რაც ჩვენ ამ ოდებს განვაში ვიხილეთ, არის მხოლოდ და მხოლოდ ვიწრო პარტიული ინტერესების კატარებისთვის ორგანიზებული. თქვენ ახლა ძალადობთ ჩემზე, ძალადობთ. ეს არის ძალადობა. ეს არის აგრესია სააკაშვილის დროს. სახელმწიფო იყო მოძალადე, როგორც ტელევიზიაზე, ასე ბიზნესზე, მოქალაქეზე, ყველაზე. ქუშაში თუ რაღაც ჩხუბი მოხდა, ეს სახელმწიფო აღკვეთა და ყველა მოძალადე დაიჭირა. თეა ზოლკიანი მიკროფონს არ აბრუნებს. კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა მთავარი არხის ჟურნალისტს მიკროფონი სენაკში გუშინ წაართვა. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც მინისტრმა მედიასთან საჯარო კომენტარი გააკეთა და დამატებით კითხვებს დარბაზში უკვე აღარ უპასუხა. ჟურნალისტმა დასახმარებლად პოლიციას მიმართა. მოგვიანებით თეა ზოლკიანმა სოციალური ქსელით მიკროფონთან ერთად გადაღებული სელფი გამოაქვეყნა და დაწერა, რომ მის დაბრუნებას არ აპირებს.
თავარი არხი კულტურის მინისტრ უჩივის განცხადება პროკურატურაში უკვე შევიდა. საგამოძიებო უწყების მოსაკლევია ის, რაც ხორავა სახელობის თეატრში სპექტაკლამდე გათამაშდა. მედია საშუალება ძარცვასა და საქმიანობაში ხელის შეშლას დავობს. ოპოზიცია მედიაზე თავდასხმაზე საუბრობს. ქართული ოცნებისთვის პროვოკაციის პასუხად მინისტრის ქცევა ზომიერი იყო. სოფო ბერძი განაგრძობს თემას. სენაკის თეატრის პოლიტიკური სცენა მალე შესაძლოა გამოძიების საგანი გახდეს. ყოველ შემთხვევაში ამას ითხოვს მთავარი არხი, რომელმაც შესაბამისი წერილით პროკურატურას უკვე მიმართა. ტელევიზია ითხოვს გამოძიების დაწყებას კულტურის მინისტრის წინააღმდეგ, რომელმაც მათ კორესპონდენტს მიკროფონი წაართვა და ამას ამ დრომდე არ აბრუნებს. საკუთარი ქცევის არგუმენტად თეატრულკიანი ამტკიცებს, რომ მთავარი არხის კორესპონდენტი ღონისძიების ჩაშლას ცდილობდა. ოპოზიციამ კულტურის მინისტრის ქცევაში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები დაინახა. მართველი პარტია კი ამბობს, რომ ვიცე-პრემიერი კონკრეტული შემთხვევის დროს ზომიერი და ადეკვატური იყო. საქმე, რომელიც პროკურატურა მთავარი არხის წერილის საფუძველზე უნდა შეისწავლოს ქართულ რეალობაში და არა მხოლოდ, უპრეცედენტო შინაარსისა. ტელევიზია კულტურის მინისტრისგან წართმეული მიკროფონის დაბრუნებას საგამოძიებო უწყების მეშვეობით ითხოვს. მთავარი არხი თეატრულკიანს ჟურნალისტური საქმიანობის ხელშეშლასა და ძარცვაში ადანაშაულებს. ჟურნალისტებს მიაჩნიათ, რომ ასეთი ქმედებით ხელისუფლების წევრები მედიაზე ძალადობას ახალისებენ. ეს არის ცალსახად კიდევ ერთი ტალღა მედიაზე შეტევის და სწორედ აი ამ მედიაზე შეტევის ციკლის გამო, რომელიც ხელისუფლებისგან მომდინარეობს, შეიქმნა ამ ქვეყანაში აი ესეთი განუკითხავი გარემო, როდესაც ჟურნალისტებს უკვე ვიღაცეები თავსაფლე აძლევენ უფლებას, რომ ჟურნალისტებს თავს დაესხნენ ქუჩაში. მან გუშინ ჩაიდინა ორი დანაშაული, ერთი ეს არის ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელშეშლა და მეორე ეს არის ძარცვა, რომელიც მძიმე კატეგორიის დანაშაულს მიეკუთვნება. სენაკის თეატრის პოლიტიკური სცენა, რომ გამოძიების საგანი უნდა გახდეს, ამას ამბობენ ხელისუფლების ოპონენტებიც. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ კულტურის მინისტრი მედიაზე თავდასხმის სახიფათო სეზონის ერთ-ერთი გმირია. ოპოზიცია ამტკიცებს იმასაც, რომ დანაშაულებრივი გზით ვიცე-პრემიერი გუშინ კრიტიკულ კითხვებს გაექცა. არის ამაზრზენი, ამორალური და ყოველგვარ ნორმას და პრინციპს გადასული. დემონსტრირება სურდა იმის, რომ კითხვაზე პასუხი რომ არ აქვს, გადადის აგრესიულ ქმედებაზე. თულია პოლიტიკურად შეფასდეს ეს საქმე, მე ვფიქრობ, ეს უფრო სამედიცინო შეფასებას იმსახურებს. იდგა და სხვისი ქონებით იუსტიციის ყოფილი მინისტრი, რომელიც უნდა იცავდეს საკუთრების უფლებას, იდგა და პოზიორობდა სცენაზე. ეს სამარცხენო ფაქტი იყო. ეს უკვე სისხლის სამართლებრივი წესი უნდა დაესაჯოს. მე რო ვიყო კულტურის მინისტრი, ასე არ მოიქცეოდით. დანარჩენი თეატროლოგიას უნდა. ქართული ოცნება თეატრულკიანის ქმედებაში ვერც პრობლემას და მითუმეტეს ვერც დანაშაულის ნიშნებს ხედავს. მართველი პარტია მიკროფონ წართმეულ ჟურნალისტს კულტურის მინისტრის პროვოცირებაში ადანაშაულებს. სახელისუფლებო გუნდისგან ისიც კი ითქვა, რომ კონკრეტულ რეალობაში მინისტრი ადეკვატური და ზომიერი იყო. თქვენი მიკროფონი არ ვიცი რა ხდება, რომ მიკროფონ დაგიშერებთ რა. ეს სიყალბე და ეს ზალადობა უნდა დაასრულოთ თქვენ. მე ამ შემთხვევაში თქვენ აგელაპარაკებ, მე ამ შემთხვევაში იმ ადამიანებს ვინც არიან თქვენი მართველები. სამწუხაროა, რომ ტელევიზიები გარდაიქმნა უკვე რეალურად პარტიული ორგანიზაციების დანაყოფებად. ეს არ არის დანაშაული. დანაშაული არის ის, რასაც ჩადიოდა თქვენი დამფინანსებელი სააკაშვილი და მისი გუნდი. ბუნებრივია, რომ როდესაც შენ შედიხარ პირდაპირ კონფლიქტში, მეორე მხრიდან შესაბამის ზომიერ ადეკვატურ რეაქციას უნდა ეროდედა. სწორედ ასეთი ზომიერი ადეკვატური რეაქცია იყო ჩემი თვალსაზრისით თეატრულკიანის მოქმედება. რადიკალური ოპოზიციის ეს უკვე პარტიული აქტივი იყო, მეტი არაფერი, ქალბატონი ჟურნალისტი, რომელიც იქდა ის შემჩნეულია ზოგადად ასეთ ქმედებებში. ცდელობა ქონდა, რომ კიდე შეურაცხყოფა მიეყენებინა, რაღაც გადასულიყო შეტევაზე და ნუ თეა იყო ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე, ადეკვატურად გამოართვა და უთქვა მიკროფონი, რომ გამოგართვა და მე ვილაპარაკო. არ ამგონი ხეს აგრესია იყოს. მედიაზე თავდასხმაო და ტერორიო და ასე შემდეგ, ხო ესეთ ტერმინები მოვისმინეთ. აბსურდი, სრული აბსურდი, სრული აბსურდი. აი დაახლოებით წარმოაჩენს ძალიან ხატრულად, კარგად წარმოაჩენს იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობაში იმყოფებიან ზოგიერთი მედია საშუალებები, ის ასე ვთქვათ, ამბავი რაც გუშინ ვიხილეთ.
ხორავას სახელობის თეატრში სპექტაკლის საყურებლად შეკრებილი საზოგადოება გუშინ სულ სხვა სცენის მაყურებელი გახდა. კულტურის მინისტრმა თეატრულკიანმა ჟურნალისტ ემა გოგოხიას მიკროფონი წაართვა. ეს მას შემდეგ, რაც მთავარი არხის კორესპონდენტმა მისთვის კითხვების დასმა თეატრის ფოიეს შემდეგ პარტერშიც სცადა. მინისტრი ამბობს, რომ ტელევიზიის მიკროფონს მხოლოდ არჩევნების შემდეგ დააბრუნებს. დავაბრუნებ მაშინ, როცა 3 ოქტომბერს დილით ASN-ი სამუდამოდ ჩაიყრებიან იქ, სადაც არის მათი ადგილი. Პროვოკაცია და პოლიტიკური პერფორმანსები. შალვა პაპუაშვილი წუხს, რომ მისი კოლეგების საკანონმდებლო საქმიანობის ნაცვლად ხშირად დესტრუქციით არიან დაკავებულები. გაურკვეველი ნივთიერების გამოყენება პარლამენტში, სპიკერაჩი აჭრა, ბლოკირება, ფეხზე გახდა, მაგიდაზე აღტომა, საბჭოთა კავშირის ჰიმნის ჩართვა. არქივი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების არაერთი დეპუტატისათვის შეუფერებელი ქცევის კადრებს ინახავს. ბოლოს სცენარს, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრის მოსმენისას გაითამაშეს, ახლა მართველი პარტიის წევრების ძალადობაში დასადანაშაულებლად იყენებენ. არ არის სასიამოვნო სანახავი, მაგრამ სამწუხარო არის, რომ აი ამ დონემდე მიყავს ნაციონალურ მოძრაობას საკუთარი ქცევა პარლამენტში, რომ საჭირო ხდება მათ შორის დეპუტატებმა აღკვეთონ ის აგრესია, რომელიც მათი მხრიდან მომდინარეობს. შალვა ბაბუაშვილი 18 ივლისს პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრის სტუმრობისას განვითარებულ მოვლენებს იხსენებს. უმრავლესობის წევრი ამბობს, რომ თინა ბოკუჩავამ ნაციონალური მოძრაობისთვის ჩვეული ძალადობრივი მეთოდით სპიკერატის და პარლამენტის თავმჯდომარის ადგილის დაკავება სცადა, რისი შესაძლებლობაც მას ბაბუაშვილმა არ მისცა. აქ მთავარია არავრიოთ ერთმანეთში ტერმინები. აგრესორი არის აგრესორი, აგრესიისგან გამრიდებელი არის აგრესიისგან გამრიდებელი. ამ შემთხვევაში აგრესორი და აგრესია მოდიოდა ქალბატონი თინასგან. მე ის გავარიდე სწორედ ის იმ ადგილს, სადაც ასეც მიმართული იყო მისი აგრესია და საფრთხიდან გავარიდე საერთო ჯამში პარლამენტის თავმჯდომარე. იმავე დღეს, როდესაც ოპოზიციამ პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრის წინაშე პოლიტიკური პერფორმანსი მოაწყო, განსაკუთრებული აქტიურობით ბოკუჩავასთან ერთად ნონა მამულაშვილი გამოირჩეოდა. მან პროტესტის გამოხატვის უჩვეულო ფორმა აირჩია, ფეხზე გაიხარა და კოლეგის სამუშაო მაგიდაზე პლაკატით ხელში ავიდა. გაიხარა ფეხზე და წამოხტა, ბატონი ინჯიას თუ არ ვწდები მაგიდაზე, წამოსკუტა იქ და რომ მივედი, რომ ნახე, უთხარი და ჩამოსვი, არანაირი აგრესია რა, ღმერთმა დაიფაროს, კოლეგაა, ხო? უბრალოდ უთხარ, ჩამოსვი, უთხარ, ეს არ არის სწორი, ეს მიუღებელი. არ გაუპროტესტებია, სიმართლე გითხრა. უბრალოდ გააგრძელა მერე ისევ რაღაცა მითქმა მოთქმა და ყვირილი. ფეხში შველი, სალტოები აკეთო და მაგიდაზე იხტუნაო, ეს არის ეთიკურად უფრო გამართლებული და მისაღები თუ ის, რომ ჩამოსვი. მართულ პარტიაში აცხადებენ, რომ ძალადობა, საბოტაჟი და დესტრუქციული ქმედებები ნაციონალური მოძრაობის მთავარი ხელწერა. ამ ყველაფრის კიდევ ერთი გამოვლინება კი 18 ივლისს ხტომათა დარბაზში განვითარებული მოვლენები იყო. თუ ვინმე მიაჩნია, რომ ნორმალურია პარლამენტში მაგალითად ფეხშველას გამებზე სიარული და მაგიდებზე სიარული და სპიკერაჩი როცა მოგინდება მაშინ ესე აგრესიული ნაბიჯებით სიარული, რა ვიცი, მე არ მგონია, რომ ეს ასეა და ნამდვილად არ მინდა, რომ ვიცხოვრო ისეთ ქვეყანაში, სადაც პროცესები ამგვარად ვითარდება და ხელოვნურად ქმნიან უბრალოდ ისეთ ვითარებას, როდესაც თითქოს ეს არის ნორმა. დონემდე მივიდა, რომ ძალით შემოიჭრენ სხდომათა დარბაზში, ვისაც არ ქონდა ამის უფლება, ასევე დემონსტრაციულად ძალადობრივად ცდილობდნენ, რომ ბლოკირება მოეხდინათ ტრიბუნისთვის, აჭრილიყვნენ სპიკერაჩი და ამას ისინი უწოდებენ გამოხატვის თავისუფლებას. შალვა ბაბუაშვილის მოქმედება იყო გამიზნული იქითკენ, რომ თავის კოლეგას ნაკლებად დაეზიანებია პოლიტიკური პროცესის ხდომათა დარბაზში და თავისი თავიც სხვათა შორის. თინა ბოკუჩავა სააკაშვილის პარტიის გამორჩეული წევრია. მისი მონაწილეობით ტელე და ინტერნეტ არქივი არაერთ საინტერესო ვიდეოს ინახავს. ამ ვიდეოში ის ხელში აყვანილი პოლიციის კორდონის გარღვევას და საკრებულოში შეჭრას ცდილობს. ქვეყნის ევროპეიზაციის და მოდერნიზაციის გეგმა ინფრასტრუქტურისა და რეგიონების განვითარებაში მომდევნო 10 წლის განმავლობაში დაახლოებით 32 მილიარდი ლარი დაიხარჯება. 63-ვე მუნიციპალიტეტში დაიწყება ურბანული განახლების პროექტი, რაც ევროპულ განვითარებას გულისხმობს. ყველა მაგისტრალური გზის მშენებლობა 2030 წლისთვის უნდა დასრულდეს, წითელი ხიდიდან სარფამდე მგზავრობის დრო განახევრდება. ქვეყნის მასშტაბით სრულად მოწესრიგდება წყალმომარაგებაც. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ განვითარების გეგმა საზოგადოებას დღეს წარუდგინა. 32 მილიარდი ლარის ინვესტირება ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის მთელი ქვეყნის მასშტაბით და რაც მთავარია, სოციალურად და ეკონომიკურად ძლიერი რეგიონები. ეს არის მთავარი ამოცანა, რომლის განხორციელებასაც საქართველოს მთავრობა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო 10 წლიანი გეგმის ფარგლებში აპირებს.
63-ვე მუნიციპალიტეტში დაიწყება ურბანული განახლების პროექტი, რაც გულისხმობს რეალურად ევროპული განვითარების, ევროპული სულისკვეთების შეტანას ყველა მუნიციპალიტეტში. ამას გარდა მოგეხსენებათ, რომ გამოწვევები რჩება დღეს ჩვენს ქვეყანაში. თითქმის 3000-მდე სოფელს არ აქვს ხარისხიანი წყალი. გამოწვევად რჩება გზების, როგორც საქალაქთა შორის, ასევე შიდა გზების შენახვა, რეაბილიტაცია, აღდგენა, ასევე ცენტრალური მაგისტრალების მშენებლობის დასრულება. შესაბამისად, ჩვენი მთავარი პრიორიტეტი და მთავარი აქცენტი სწორედ რეგიონების განვითარებაზე და განახლებაზე იქნება. ყველა მაგისტრალური გზის მშენებლობის დასრულება, ყველა ქალაქში 24 საათიანი წყალმომარაგება, მყარი ნარჩენების მართვის 4 რეგიონული ცენტრი და 63-ვე მუნიციპალიტეტში ურბანული განახლების პროექტები. ინფრასტრუქტურის მინისტრის თქმით, ეს არასრული ჩამონათვალია იმ პროექტების, რასაც ამბიციური გეგმა მოიცავს და რაც 2030 წლამდე ეტაპობრივად შესრულდება. განახლებული რეგიონები ახალი სახელმწიფო პროგრამა, ბატონი პრემიერ-მინისტრის ინიციატივა, უმნიშვნელოვანესი პროგრამა, პროგრამა, რომლის გავსით მიუხედავად ჩვენი წარმატებული ურბანული განახლების პროექტებისა, ჯერჩენ არ გავიკეთებიან. საქართველოს მთელს მოსახლეობას ექნება სტანდარტის შესაბამისი წყალმომარაგება. ქვეყნის ყველა არსებული მუნიციპალური ნაგავსაღრელი ჩანაცვლდება თანამედროვე ევროპული ახალი ცენტრებით. გაძლიერდება თვითმართველობა და განვითარდება რეგიონები. ჩვენი გეგმის შესაბამისად საქართველოს შიდა სახელმწიფოებრივი და საერთაშორისო საფარიანი გზები ყველა იქნება კარგ მდგომარეობაში. ძლიერი რეგიონები და ინფრასტრუქტურული პროექტები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის, რომელიც თავის მხრივ რეგიონში ინვესტიციას განახორციელებს. 10-წლიანი სტრატეგია კერძო სექტორს აძლევს ოპტიმიზმის საფუძველს, რომ ქვეყანაში გაცილებით მეტი ტურისტული თუ ადგილობრივი ბიზნესი განვითარდება. დღეს ყურადღება გამახვილდა იმ ფაქტზეც, რომ არაერთ პროექტში ჩართულია ადგილობრივი სამშენებლო კომპანიები, რომლებიც ამავდროულად სამუშაო ადგილებს ქმნიან. ბევრი ითქვა პარტნიორი ქვეყნების მხრიდან დახმარებასა და ქვეყანაში ევროპული ინვესტიციების მატებაზეც. ევროპის საინვესტიციო ბანკისა და ევროკავშირის ბანკის საქართველოში მუშაობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია სოციალური და ეკონომიკური ინფრასტრუქტურის განვითარება. წლების განმავლობაში ჩვენ მხარს უჭერდით აღმოსავლეთ-დასავლეთ ჩქაროსნული მაგისტრალის განვითარების პროგრამას. სოციალური და ეკონომიკური ინფრასტრუქტურის განვითარება რჩება ევროპის საინვესტიციო ბანკისა და ევროკავშირის ბანკის პრიორიტეტად. როცა ბიზნესმა იცის ეს გზელვადიანი ხედვა, რომ 30 მილიარდი იდება ჯამში ქვეყნის განვითარებაში, ნიშნავს, რომ კონკრეტულ რეგიონებში ხვალდაზე მე დარწმუნებული ვარ, იქნება ბიზნესის აქტივობა. ქართული ბიზნესის ხარდაჭერის მიზნით საკმაოდ კარგი ნაბიჯები გადაიდგა ეხლანდელი არსებული მენეჯმენტის მხრიდან. ამის ნათელი მაგალითი არის, რომ ჩვენ კომპანიამ დაასრულა ქუთაისის შემოდგომითი გზა, ეხლახან გაიხსნა ბაქოს მურჯანის გზა და შეიძლება ითქვას, ადრე თუ ძალიან ხშირად უცხოური კომპანიები ღებული მონაწილეობას, უკვე ქართული კომპანიები, ადგილობრივი ინტელექტი, გადამზადებული კადრები ღებული მონაწილეობას. ინფრასტრუქტურის სამინისტრო 10-წლიანი განვითარების გეგმა დღეს წარადგინა, როგორც მთავრობა აცხადებს 2030 წლისთვის. ყველა მუნიციპალიტეტში დღეს არსებულ სურათს სწორედ ეს გეგმა შეცვლის. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით. 5 ივლისის მოვლენებიდან 18 დღეს დაკავებების სერია გრძელდება. პოლიციამ თბილისი პრაიდის საწინააღმდეგო აქციის დროს მოძალა და კიდევ ერთი მოქალაქე დააკავა. გიორგი წურვაშვილი ერთ-ერთია, ვინც საზოგადოებრივი მაუწყებლის ოპერატორს ფიზიკურად გაუსწორდა. ბრალდების მხარე დაკავებულისთვის პატიმრობას ითხოვს. ამ საქმეზე სულ 30-მდე ადამიანია დაპატიმრებული, გამოწვევა გრძელდება. მედიაზე თავდასხმის საქმეს კიდევ ერთი ბრალდებული ყავს. 34 წლის სავარაუდო მოძალადე გიორგი წარვაშვილის საზოგადოებრივი მაუწყებლის ოპერატორზე ძალადობისთვის დააკავეს. გამოძიების ვერსიით წაქცეულ ილია თვალიაშვილს რამდენიმე წუთის განმავლობაში პრაიდის ათობით მოწინააღმდეგესთან ერთად გიორგი წარვაშვილიც უსწორდებოდა. პროკურატურა დაკავებულისთვის პატიმრობას ითხოვს. თავად ბრალდებული ბრალს არ აღიარებს და გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლების იმედი აქვს. კადრებში ჩანს ეს ფაქტი და ანუ უარყოფს. მოხდებული გეუბნებით რომ მოუქნია ნამდვილად, მაგრამ ჩვენ თუ შევხედავთ ხეს, მე სიტყვაზე ვთქვა, უკანა მხრიდან, აი რომ იყოს გვერდითა მხრიდან გადაღებული კადრები, ნახოთ რომ
მისი მოკნეული ფეხი არ მისულა იმ პიროვნებამდე და არ მოხოდა. ვიდეო მტკიცებულებების მიუხედავად წაროაშვილის მსგავსად ჟურნალისტებზე ძალადობის ბრალდებით დაკავებულებიდან დანაშაულს სრულად არც ერთი არ აღიარებს. ის რომ ძალადობა მიუღებელია, ამას სავარაუდო მოძალადეები და მათი ადვოკატების ხდომის დარბაზში მოსამართლისგანაც ისმენენ რუსთავიორისა და ტვ1-ის ოპერატორზე თავდასხმაში ბრალდებულებს მოსამართლე ხორავა პატიმრობა გუშინ შეუფარდა. ხუთი-ექვსი ივლისის ხმაურიანი მოვლენების გამოძიება გრძელდება. ძიების ფარგლებში ჟურნალისტები ყოველდღიურ რეჟიმში იკითხებიან დღეს მთავარ სამართველოში ფორმულას და მთავარი არხის წამყვანებმა გამომძიებლების შეკითხვებს უპასუხეს. აბსოლუტურად ბუნდოვანი იყო ჩემთვის, რა უნდოდათ, მე ვუთხარი ჩემი პოზიცია, რომ დამნაშავეები ჩანან და თუ საქმეს რეალურად იძიებენ, გამოიძიონ. გამოძიების მიმდინარეობის პარალელურად საპარლამენტო ოპოზიცია დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს. შესაბამისი პროექტი უკვე დარეგისტრირდა. ქართული ოცნება ოპოზიციას კომისიის შექმნის მიზნებს ახსენებს. მიხელ სარჯოლაძემ კოლეგებს განუმარტა, რომ კომისია ძალოვანი უწყებების მიერ საგამოძიებო პროცესის დასრულების შემდეგ უნდა შეიქმნას. ჩვენ ვქნით დროებით საგამოძიებო კომისიას იმის გამო, რომ მოვიყვანოთ საგამოძიებო კომისიაზე ხარებაშვილი, მოვიყვანოთ შინაგან საქმეთა მინისტრი და ყველა მტკიცებულებები ვაჩვენოთ და პასუხი გაგვცეს ხალხის თვალწინ, რატო სცემეს ჟურნალისტებს, რატო წაახალისეს მოძალადე ჯგუფები. ძალიან ბევრი რამ იქნება დასადგენი, მათ შორის ფინანსები, საიდან მოდიოდა ფული და რატომ არ არიან დაკავებული ორგანიზატორები. საგამოძიებო კომისია არ შეიძლება განიხილებოდეს როგორც ზოგადად სტანდარტული გამოძიების ალტერნატივა და მისი ჩანაცვლება. ეს არამც და არამც სწორი არ არის. არავითარი მიზეზი ამ შემთხვევაში პრეტენზიების გამოთქმისთვის, რომელი პრეტენზიები შემდგომ გამოყენებულია როგორც არგუმენტი საგამოძიებო კომისიის შექმნისთვის, ამ შემთხვევაში სწორი არ არის. ჩვენ მივცეთ შესაძლებლობა შესაბამ სტრუქტურებს, რომ პირდაპირ მოვალეობა რომ გამოიძიონ და თუ დაგვჭა იქ კითხვები, თუ დაგვჭა იქ რომ რაღაც უკმარისობა რომ არასწორად მიდის, მერე რა პრობლემაა? კი ბატონო, ორივე ხელით მე პირადად გვერდში დაუდგები. თუმცა ამის აუცილებლობას ვერ ხედავ. უბრალოდ ეს სჭირდება ოპოზიციას, დრამატიზირება, ქაოსი. 5-6 ივლისის საქმეზე ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში ძალადობითა და ძალადობის მუქარით დევნის, ასევე ჯგუფური ძალადობის ფაქტებზე სულ 28 პირია დაკავებული. საგამოძიებო მოქმედებები ორგანიზატორების გამოსავლენად გრძელდება. COVID პასპორტები ხალხ მრავალ ადგილებში შესასრულად იტალიაში ცავალდებულო ხდება. დელტა შტამის ფართოდ გავრცელების გამო მსოფლიოს არაერთი ქვეყანა ახალ რეგულაციებს აწესებს და მოსახლეობას დაუყოვნებლივი იმუნიზაციისაკენ მოუწოდებს. სწორედ COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაში ხედავენ გამოსავალს როგორც ჯანდაცვის ექსპერტები, ისე მსოფლიო ლიდერები. კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობის მკვეთრი ზრდის გამო იტალიის მთავრობამ ეგრეთ წოდებული COVID პასპორტები დაამტკიცა. აღნიშნული ცნობის მოსაპოვებლად მოქალაქებ უნდა დაადასტუროს, რომ გასული 9 თვის განმავლობაში ვაქცინის ერთი დოზა მაინც აქვს გაკეთებული, გასული 6 თვის განმავლობაში COVID-19 აქვს გადატანილი, ან ბოლო 48 საათში გაკეთებულ PCR ტესტზე უარყოფითი პასუხი აქვს. ბრძანება იტალიის 12 წელს გადაცილებულ მოქალაქეებს ეხება და იგი ძალაში 6 აგვისტოდან შედის. COVID პასპორტი დახურულ სივრცე ში შესაძლოა იქნება საჭირო. რესტორანში მუშაობ და ვფიქრობ უსაფრთხოების ზომები მნიშვნელოვანია და უნდა მოქმედებდეს. დელტა ვარიანტის სწრაფი გავრცელების გამო საფრანგეთში ეგრეთ წოდებული ჯანმრთელობის პასპორტი უკვე მოქმედებს. მის გარეშე მოქალაქე ვერც მუზეუმებს მოინახულებს, ვერც კინოში წავა, ვერც კონცერტებს დაესწრება და ვერც ეიფელის კოშკზე ავა. აღნიშნული რეგულაციის ფონზე COVID-19 ვაქცინის მისაღებად მიმართვიანობა გაიზარდა. არჩევანი აღარ მქონდა. მინიმალური პირობები ცხოვრება მაინც თუ გინდა უნდა აიცრა. ამიტომ გავიკეთე ვაქცინა. ძალიან ბევრი შეზღუდვაა ხალხ მრავალ დაწესებულებებზე და ყოველდღე ვერ გავიტესტები. ფრანგი ექსპერტები პროგნოზირებენ, რომ ცხოვრების ნორმალურ რეჟიმზე გადასვლა მხოლოდ 2023 წლისთვის იქნება შესაძლებელი, ესეც იმ შემთხვევაში, თუ მსოფლიო მოსახლეობის უმრავლესობა აიცრება. დიდარ ქვეყნებში მოსახლეობის 90% აცრილ გვეყოლება. ვირუსი დასუსტდება და გაუმკლავდებით. თუმცა მეორე მხრივ დანარჩენ მსოფლიოში ძალიან ცოტა ადამიანი იქნება აცრილი. სწორედ ესაა მომდევნო 2 წლის გამოწვევა. როგორ უნდა მოხდეს ორი სამყაროს თანაცხოვრება, ვაქცინირებული და არავაქცინირებული ქვეყნების.
კორონავირუსის დელტა შტამი უტევს ამერიკის შეერთებულ შტატებსაც. მისურიში საავადმყოფოები COVID ინფიცირებულებით გაივსო. ექიმები შიშობენ, რომ ვითარება შესაძლოა 2020 წლის მდგომარეობაზე მეტად გაუარესდეს. დელტა შტამის აფეთქების გამო ტენესიში COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინის მისაღებად ახალგაზრდები გააქტიურდნენ. პანდემია ახლა არავაქცინირებულ საზოგადოებებში გვაქვს. თუ გაკეთებული გაქვთ ვაქცინა, მაშინ უსაფრთხოდ ხართ და 98% გაქვთ იმის შანსი, რომ არასოდეს შეგხვდეთ ვირუსი. თუ მაინც დაინფიცირდებით, ვაქცინა დაგიცავთ ჰოსპიტალიზაციისგან. არ გახდებით მძიმედავად და არ მოკვდებით. არსებული ვაქცინები ყველა ვარიანტის წინააღმდეგ ეფექტურია. სანამ მსოფლიო მოსახლეობის მხოლოდ 13.4%-ია აცრილი, ინფიცირებულთა რაოდენობა მატულობს. ინგლისში ყოველი 75 ადამიანიდან ერთი ინფიცირებულია. გაერთიანებული სამეფოს მასშტაბით გასულ დღეღამეში კორონავირუსის 40,000-მდე ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ინფიცირებულთა რაოდენობის რეკორდული ზრდის გამო თეირანსა და მის შემოგარენ პროვინციებში 6 დღით საყოველთაო კარანტინი გამოცხადდა. ირანის დედაქალაქში ქუჩები დაცარიელდა, საავადმყოფოები კი გაივსო. წვავე ეპიდვითარებაა ბრაზილიაში, ინდოეთსა და ინდონეზიაშიც, სადაც მასობრივ სამარხებს აფართოვებენ. ჯამში გლობალურად გასულ დღეღამეში კორონავირუსით ინფიცირების 569,000 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ზალ მიქელაძე ქობულეთისა და მახინჯაურის მაჟორიტარი მას შემდეგ, რაც აჭარის ჯანდაცვის მინისტრობიდან ქვეყნის პარლამენტში გადაინაცვლა ინფრასტრუქტურული და სოციალური პროექტების განხორციელებაში აქტიურად ჩაერთო. პრიორიტეტებად ტურისტული რესურსების ბოლომდე ათვისებას და ამ მიმართულებით პერსპექტივის კიდევ უფრო განვითარებას ასახელებს. ერთი დღე მაჟორიტართან ნახეთ ლევან ურჩიაშვილის რეპორტაჟში. ეს არის ჩვენი რეგიონის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტურისტული ლოკაცია, რომელსაც ძალიან დიდი პერსპექტივები აქვს. როგორც ციხის ძირი და პეტრას ციხე აჭარაში ვიზიტორებს განსაკუთრებით იზიდავს. მე-6 საუკუნის ისტორიულ არქეოლოგიური კომპლექსი ახლა სრულად რეაბილიტირებულია და ადაპტირებული შეშემო პირებისთვის. ვიზიტორთა ცენტრის სამუზეუმო სივრცეების, საფეხმავლო ბილიკებისა და ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობაზე 2,000,000 ლარამდე დაიხარჯა. ზალ მიქელაძე სწორედ პეტრას ციხესთან ხვდებით. მაჟორიტარი დეპუტატი რეგიონის მდიდარ ტურისტულ პოტენციალზე გვიყვება. მუნიციპალიტეტისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ტურიზმი და ტურიზმის პროდუქტებთან დაკავშირებული სიახლეები და აბსოლუტურად აჭარის მთავრობის თუ ქობულეთის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის დიდი ნაწილი სწორედ ამ მიმართულებით იხარჯება, რაც შეიძლება მეტი ახალი ლოკაცია. ციხის ძირიდან ქობულეთში ვინაცვლებთ და განახლებულ სანაპირო ზოლს მივუყვებით. ბულვარში მრავლადაა ახალი საბავშვო სივრცეები, სპორტული მოედნები და სავარჯიშო კუთხეები. დამატებით 3 კილომეტრიან მონაკვეთზე ახალგამწვანებას ხვდებით. განათების სისტემები, მიწისქვეშა კომუნიკაციები გამართული და განახლებულია. გამაგრებულია ჯებირებიც. მაჟორიტარი გვიყვება, რომ სანაპირო ზოლის კეთილმოწყობა, რომლის საერთო ღირებულება 7,000,000 ლარზე მეტია, მომავალ წლებშიც გაგრძელდება. ქობულეთის მუნიციპალიტეტისთვის და თვითონ ქალაქ ქობულეთისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ზღვის სანაპირო. დღისა თუ ღამის მანძილზე განათებებიდან გამომდინარე ჩვენს მოქალაქეებს და განსაკუთრებით ტურისტებს ძალიან უყვართ აქ სეირნობა და სწორედ ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, რომელიც ორ ეტაპად განხორციელდა, ჯერ 8,000,000 ლარი გამაგრებითი სამუშაოები და შემდეგ თვითონ ამ სივრცის მოწყება 7,000,000 ლარი, პრაქტიკულად 5 კილომეტრიანი ზოლი დასრულდა. აქტიური ინფრასტრუქტურული სამუშაოებია გელაურის დასახლებაში, სადაც წვიმა მოსახლეობას პრობლემებს ათწლეულების განმავლობაში უქმნიდა. იტბორებოდა ქუჩები, წყალი ხშირად საცხოვრებელ სახლებში შედიოდა. ეს ყველაფერი უკვე წარსულია. ეზოებში დაიგო ბეტონის საფარი, მოეწყო განათებისა და წყალარინების სისტემა. განახლდა ინფრასტრუქტურა და სპორტული სივრცეები ბავშვებისთვის. პრობლემები ძალიან დიდი ჰქონდა. მიხჩობოდით თუ წყალში, თუ ტალახში. მაგრამ გაკეთდა ყოველი ის, რასაც ოცნებობდით. ბავშვები ბინძურდებოდნენ, გალეზოში თამაში არ უნდოდათ, არ გამოდიოდნენ, არანაირ ინტერესი არ ჰქონდათ. ცხოვრობდა გერო 7-8 წლის განმავლობაში, ძალიან დიდი ცვლილებები შემოვიდა ნამდვილად. კვაყოფილი ვართ, ბავშვები ერთობიან. პრობლემა იყო წინასაარჩევნო პერიოდში, როცა მოქალაქეებს ხვდებოდით ეზოების მოწესრიგება. მხოლოდ მიმდინარე წელს 20-მდე სხვადასხვა ლოკაციაზე მსგავსი ტიპის ეზოები მოეწყო.
ეს შენობა კი მალე 115 სკოლამდელ აღსაზრდელს უმასპინძლებს. სოფელ ალამბარში საბავშვო ბაღის მშენებლობა სრულდება. პროექტის ღირებულება 1.2 მილიონი ლარია. სამუშაოები ზაალ მიქელაძემ ჩვენთან ერთად მოინახულა. ბავშვებს ევროპული სტანდარტების ახალი ბაღი წლის ბოლოს უკვე ექნებათ. რეგიონში ბოლო წლებში 16 საბავშვო ბაღი აშენდა, წელს კი ექსპლუატაციაში კიდევ 4 შევა. ძირითადი სოფლები იყო საერთოდ ბაღის გარეშე და ბოლო წლების მანძილზე 16 უკვე დასრულებული ბაღია, 4 როგორც ალამბრის ბაღი, ასევე კიდე 3 დამატებით ბაღი, რომელიც მიმდინარე წელს უკვე შევა ექსპლუატაციაში და უკვე დაიგეგმა გარდამავალი პროექტები სამ ახალ ბაღთან დაკავშირებით, რაც პრაქტიკულად სრულად მოიცავს სკოლამდელ აღსაზრდელებს და მსგავსი, ასე ვთქვათ, გამოწვევა აღარ ქნება, რაც საშუალებას მოგვცემს უკვე გადავერთოთ სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებში. ინფრასტრუქტურული პროექტები და ტურისტული პოტენციალის გაზრდის ხელშეწყობა. ეს ამოცანა აქტუალური მომდევნო წლებშიც იქნება. სწორედ ამ მიმართულებებით გეგმავს მაჟორიტარი მუშაობის გაგრძელებას ჩვენ კი გვიყვება, რომ ამ ყველაფრით კიდევ უფრო მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნება, რაც ეკონომიკისა და რეგიონის კიდევ უფრო განვითარების წინაპირობაა. არაჰუმანური აქტი, რომელმაც საზოგადოებაში აღშფოთება გამოიწვია, ონლაინ სივრცეში ვრცელდება კადრები, სადაც მოქალაქეების ძაღლი მანქანის საბარგულზე ყავთ მიბმული. უფლებადამცველები სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობაზე ალაპარაკებდნენ და არსებული კანონის კიდევ უფრო გამკაცრება მოითხოვეს. ახალ რეგულაციებზე მუშაობა კი დაწყებულია. ეს ვიდეო სოციალურ ქსელში გუშინ გავრცელდა. კადრებში კარგად ჩანს ძაღლი, რომელიც ავტომობილის სახურავზე თოკით არის მიბმული. ცხოველთა უფლებების დამცველი თიკო კვალიაშვილი ვიდეო მასალაში სიცხლის სამართლის დანაშაულს ხედავს. მე დავინახე ამ ფოტოებში ცხოველისადმი გულგრილი დამოკიდებულება და ქმედება, რომელიც ცხოველის სიცოცხლეს უქმნის საფრთხეს. ცნობიერების ასამაღლებლად გვჭირდება კარგი კანონი, რომელიც დაიცავს ნებისმიერ ცხოველს. როდესაც ჩვენ დავინახავთ, რომ ჩვენს ქვეყანაში არის ცხოველის უფლებები დაცული, ფიქრობ, რომ მათაც აღვიქვამთ იმ არსებებად, რომლებსაც უნდა უცეთ პატივი. ვიდეოში ნათლად ჩანს ცხოველთა ტრანსპორტირების წესის დარღვევა. ადამიანი კი, რომელიც ავტომობილს მართავს, შესაძლოა 100-დან 500 ლარამდე დაჯარიმდეს. ცხოველთა უფლებების კომიტეტის თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ აუცილებელია კანონის კიდევ უფრო გამკაცრება. ეს მხოლოდ ძაღლს არ ეხება. ზუსტად ესე სასტიკად ხდება ტრანსპორტირება, ძროხების, ცხვრების და ასე შემდეგ. აი ამას უნდა მიუერთდე და ეს კანონი უნდა გაიწეროს ძაღლის გარდა იმისა, რომ საშიშროება უდგას, აშკარად სტრეს განიცდის და არის ხალხი, რომელიც თვლის, რომ ძაღლმა არ შეიძლება სტრესი მიიღოს. გარემოს დაცვის კომიტეტი ახალ კანონპროექტზე მუშაობს. როგორც ხატია წილოსანი, აცხადებს, კანონი ცხოველის დაცვის მიმართ უფრო გამკაცრდება. მისი თქმით, საზოგადოებაში აუცილებელია ცნობიერების სამაღლება, რადგან მეპატრონეები მიხვდნენ, რომ ცხოველის ამ სახის ტრანსპორტირება კანონის დარღვევაა. დღეისათვის საქართველოს პარლამენტი მუშაობს სრულიად ახალი ევროპული სტანდარტების კანონმდებლობის შექმნაზე, რომელიც ითვალისწინებს შინაური ბინადარი ცხოველების როგორც გამრავლებას, ისე მათი ჯანმრთელობის დაცვის, ისე მათი უსაფრთხოების მიმართულებით არსებული რეგულაციების მაქსიმალურ მიახლოებას საერთაშორისო სტანდარტთან და შემოდის ასევე სრულიად აკრძალვა ცხოველთა ურთაბრძოლების, რომელიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, ასევე სავალდებულო გახდება რეგისტრაცია. ცხოველთა მიმართ სასტიკი მოპყრობის შემთხვევები 2019 წლიდან სისხლის სამართლის დანაშაულად ითვლება. ახალი გამკაცრებული კანონპროექტის დაინიცირება კი საშემოდგომო სესიაზე იგეგმება. ემი ვაინჰაუსი 10 წლის შემდეგ ცნობილი ბრიტანელი მომღერლის ხსოვნას BBC-მ დოკუმენტური ფილმი მიუძღვნა. შვილის ცხოვრებაზე აქამდე უცნობ ისტორიებს მომღერლის დედა იხსენებს. დოკუმენტურ ფილმში ვიდეოები და ფოტოები ოჯახის პირადი არქივიდან პირველად იქნება წარმოდგენილი. რისი მეშენია საკუთარი თავის. არ მგონია, რომ სოფლიო ნამდვილ ემის იცნობდა. მინდა იცოდეთ, საიდან მოდის და კიდევ უფრო კარგად გაეცნოთ მას. ეს სიტყვები ბრიტანელი მომღერლის ემი ვაინჰაუსის დედას, ჯენის ეკუთვნის. 66 წლის ჯენი ვაინჰაუსმა შესაძლოა მეხსიერებასთან დაკავშირებული პრობლემების გამო შვილის შესახებ შემორჩენილი მოგონებებითაც ვეღარ იცხოვროს. სწორედ ამიტომ ჯენმა ჯერ კიდევ 2014 წელს დაწერა წიგნი ემის შესახებ. სიყვარულით, ემის დედის ისტორიები ამჯერად BBC-ს დოკუმენტურ ფილმად იქცა. ის მთხრობელის როლში მსოფლიოს კიდევ ერთხელ გააცნობს ემის აქამდე უცნობი ისტორიებით. Thank you.
Ზუსტად მახსოვს, როდესაც წინა დღეს ვნახე მე ვუთხარი, მიყვარხარ ემი. Და მან მიპასუხა, მეც მიყვარხარ დედა. Ჩვენ ასე ვცხოვრობდით, მე ყოველთვის შემეძლო გამომეხატა სიყვარული მის მიმართ. Ის სულ მიფრთხილდებოდა, ძალიან თავმდაბალი იყო. Როდესაც გრემის ანიჭებდნენ, მეკითხებოდა, რა უნდა ვთქვა დედა. Მე ვპასუხობდი, თქვი მადლობა. Ისე წავიდა, ვერ გააცნობიერა, ვინ იყო და რა ჰქონდა. Დედასთან ერთად დოკუმენტურ ფილმში მომღერლის ოჯახის სხვა წევრები და მეგობრები მონაწილეობენ. ფილმში მაყურებელი აქამდე უცნობ ფოტო-ვიდეო მასალას ნახავს, როგორც არტისტისა და მისი ოჯახის პირადი, ასევე BBC-ს არქივებიდან. Эми, ეს პირველი დოკუმენტური ფილმი იყო მუსიკოსზე. Режиссер Асип Кападиас ნამუშევარი 2015 წელს ოსკარის მფლობელი გახდა. 27 წლის ემის აღიარება მისი გარდაცვალების შემდეგაც გაგრძელდა ფილმად „ქცეული ცხოვრებითა და შემოქმედებით“. გარდაცვალებიდან 10 წლის შემდეგ 60 წუთიან მოგონებებს ემიზე BBC მსოფლიოს სულ მალე დოკუმენტური ფილმის სახით გაოზიარებს. ეს ყველა საათზე გაიცნობთ ვებ-გვერდზე იმედი ნიუს წერტილში. ჩვენ მოსმენ ასევე შეგიძლიათ რადიო იმედის ეთერში FM 105.9 წინგის სპორტის საათზე. ნახვამდის.